გამარჯობათ, მე ნუცა ვარ. დღეს მოგიყვებით, როგორ ხდება ონოფჩის დაკავშირება და რა ინფორმაციის მიღება არის შესაძლებელი. ონოფჩის დაკავშირება ძალიან მარტივია, შემოდიხართ ჩვენს ვებგვერდზე და ირჩევთ Live Caller-ის ღილაკს. ამისათვის კი მხოლოდ ინტერნეტთან ცნობა არის საჭირო. თქვენ შეგიძლიათ რომ დაგვირეკოთ ან მოგწეროთ. ასევე Live Caller-ს აქვს ერთი ჯადოსნური ფუნქცია, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ რომ დატოვოთ შეტყობინება და ჩვენ თქვენთვის ასურვალ დროს გადმოგირეკავთ. და აუცილებლად გაგაცნობთ ყველა იმ ინფორმაციას, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნება. ასევე შეგიძლიათ დაგვირეკოთ call center-ში 2-55-55-08 ან მოგწეროთ Facebook გვერდზე. ონოფჩი, პირველი ონლაინ კატალოგი საქართველოში.